სალამი ხალხო, როგორ ხართ? მოკლედ, რა ხანია დაიდო იკა და IDVS JJ მარლოს ბეთლი და მოდი შევაფასოთ რა როგორი იყო. Let's go. Ey. ვიაზრებ მაწუხებს ჩომე რამდენია დასაწერი ჩემზე უკეთესი ეს ორი მყავს დღეს აქ დასაგდები გაჩერდი თორე შენ დასამართები მოსკა ხარ რომ ჭედავ შენი თვალები შენა ხარ ფაქტი და გაიმაზები მძიმე მაგ კაიფი გაიპარები თუ რა ხარ მალევე დაიმალები კლეზე დამაწყვიტე შენი ბარები რუსია მიხადა თქვენი ვალები და ყველა მაკონტროლოს თავის ქალები. დაუდექი ჩიმა ამან ჩაუკეტე კარი. ძალიან მაგარი ბითია მინდა აღვნიშნო რა. გამაგორე მიავიხი ამ თაბაზე კარი წადი მალი ჯეი კუდო ჩემზე ისევ ჩამოკარი მიდი გაიხსენე ფეხი როგორ მოიქრია მანი დასახელსე ჯეი ჯეი დაიტყობა ჩემი კვალი ჯერი ქონი იქანა ვერც ვერ გამოყვება მეტი აღარ გააკეთო დაკეთება ჭალი სადო გამოიცის მალო მოიტანე ისო ფარი. ხარვეზები ბევრი იყო რა რატომღაც. შეხედე პროსტა მაბაზე ვარ მე მადაზე და კადაკაზე კარი ჩარაზე სხვა ქვექანაზე ჩემი ანები რა ვთქვა ამაზე ჩემი ფლოუები ამიაკი ბიჭი ვარ იმენა მანიაკი აბა რომელი აა თაი რო მახსენდება ამ ფლოუზე მაიკლასთან რა ქონდა მანიაკი რაღაცა აი ეგეთი ფლოუ ქონდა რა თაიროს. აქედან პლატოზე კანიაკი ვივი ვეჭუ საუცხანეს ბოიკოტ ეს ისუ ყველას მელას დატოიო ციკილანაიდი მეტ მოსეს მოიხო სოლო რეფერენსი ჩალიჩოს მოიგოს მინდა რომ როლები მოიდგოს ვინმე თუ შეიდო ადგეს გამოიყოს კაროჩე ბიჭები რადგანაც მოიტყობს კაროჩე აიდი ახლა შენ მოდიგოს და მე ვარ ახალი გენია სეზონი შენია შენია ხდენია რამე ხარ გაიგე შენია გამოსვლა სენია მღერია კლეობებს ესეთი უნიჭო გამა და ბევრია ნელია გზები და დანიკალობ ნელია დანამა დანამა ჯეკო და მარლო ამ სხვებში უბრალო წეთია. ძალიან ენერგიულია იკა რა, ამას ვერ დაუკარგავ იმენა. შევდევი შედევრი ამპერი ტემპერი იმენა გემპერი 15 წლის ლესტერი შენ კი მანჩესტერი იუ არ ჰემპერი დავხურე კვესტები ვარდი ვარ იმენა ვიდი განგსტერი ჩაგწევე კლასში და დაწერე ექსტერნი მე მგონი დაიწვა სიტყვები ტექსტები დავიწყე გაიხსნა გვეტლენ თქვენზე მე ავწერე ვერსები გულში მაქვს სათქმელი პარკეტზე პერი მეც ვამაგრებ რამდენი გურია სულ დიდი კონექტი კარტელი ჭავჭავაძელი. ვარ ვაგენი სატელიტი ვარდენი კი ვარდები კი ჩავტენიდი ჩართებითი დადებითი ვიქნებით წინ ცალკებითი. კაი ფლოუ იყო ესა. უბრალოდ სუნთქვის პრობლემები აქვთ რა. და ჩემს თმაზე შემოისიმნენ ეს სტილები აქ. ბაზრობ თესლად აღარ ვიგინები ბედზე ვდგავარ ძმა. მაღალი ტალღები ვერ გიშველი ჯებირები აქ და არც ერთი არ ხარ ჩემი კალიბრები ბიჭო ფაქ. სეზონოფები დაიწყო და გაიხსნა გუგუნით იმენა ფესტივალი. მარლოს აქვს სულ ორი წაგება თაირო და კიდე პატარა პერსივალი. ჩემები არიან არავინ შეეხოს თორე დაჭირდება პეტივალი. თვალებს რო დახუჭავ და მერე გაახელ წავიდა რეკორდი ბანდიკამი. და თურმე აქ შენ რა უნდეს ბიჭები მიწერენ მისმენენ მაგრამ აქ ვერაფერს იგებენ მიგებენ ბეთლებს თუ ბაუნსი კრაუდი ბეთები ბეთლები მისი და შენ რა გაგიწყდა ბილეთი გაკიდე ჰაკიდე სლოტები კიდევაც გიხსენი ახლა წაიღე ეგ ბეიჩი შეჩება შეგჩება იქნება სეზონზე გიღებენ. ბეიჯი მოუტანა უკან. არა იღებს. შევაფასოთ. ხარვეზები იყო, თუმცა ძალიან ენერგიული რაუნდი ქონდათ რა. რაღაცა ბარებიც იყო იქ პერსივალზე და ცოტა პანჩები იყო. თუმცა ნუ ამ ბედზეც ჟიური არ ყოფილა რა. და ვფიქრობ ხოლმე როცა ჟიური არ არის, აი მომზადებულებიც ისე არ არიან ხოლმე ბიჭები რა, რადგან წაგება არ ემუქრებოთ. მაგრამ ნუ ხალხის თვალში მაინც ხო ფავორიტი ის ხარ ერჩება, რომელიც უფრო მეტად არის მომზადებული ხოლმე რაღაც პონტში. Let's go. JJ ანა ბიტ ბიტ ყველა თემას ნაპავ როგორც ვიტამინი შენი ფლოუ მართება გემის ქიმი ვერ ჩამდი და ვენ არ ვარ ტიტანიკი თავი დაყანე სიტყვა იტალიკით ბევრი პარა პირდაპირ იღამე გარეთ გამოვედი წმინა უცილობაში მე რომ მინდა ძილი ტაქტიკური ბიძო კალი დენზელეს კალი შენ და ხუთე მე ვარ გემზე და გადი ყული აუ რეპს აკეთებს შე. ძალიან მაგარ რაღაცებს აკეთებს რა, აი ისეთ ფლოუებს იჭერს რომ რავი. ძალიან განსხვავებულად ძალიან მაგარ რაღაცეებს აკეთებს. ბარას გამოვდება როგორც ფეიქო რამე ჩავწერა ცოტი მაშე იყო ცხელა იწვის მაგრამ ყინულის კუბები კარგი დღე იყო არ მინდოდა შენი გასაღება მაგრამ თვითონ აგირჩია გასაღება შენ ეს ვინც არ იცით VDM-ში რო უთხრა ID-ს და პირველი ბეთლი რო ჰქონდა JJ-ს ID-სთან და ეს ლაინები როგორ გახარ ამ ლაინებით შეავსო რა ისე. რა სახე გაქვს გაგიშვება საღება მე ვარ JJ ხანა J. შემ რა ჭისტო მე იპარეთ, მაგრამ ვერ იტან ვერ აკეთებ წაკეს ვერ ელიტას ვერ უგზავნი მესიჯა ფენიდან ხარ ფენიდან რაღაცა უსასმენებს აბრალებენ ესენი რა. თან როგორც გავიგე 7 ფულაფი იყო თუ რაღაც, ანუ ბევრი ფულაფი ყოფილა. წევს ხერი ხარ ვერ ათის საათებს შენი მანელი ვანერი მივანდე ცხვენი და ჩემი გალერით მალენი რაც ეგ შეგიყვარდებიან ნებიან ბიჭებზე გესაუბრებიან მე ბევრი ხელი ბიჭო ბევრი ხელი მაგრამ ვერი ჯერე ვერი ყურები კრუხანო ვერი ხელე ვერი ნაკლები ბაზე ბუხა ნუხა ბუხას ნუღა ბუხავ თორე გადაგბუხავ. აი მოდივარ ბიძაშა ისე ფრისტაილს ვაკეთებ ისე ფრისტაილ ვაკეთებ თაწმინდი და მადლო შენ კალი და მოგება რომ მოგებავებინა შენ ის მაგაცების ზოგს უკან მოგატოვებინა ეს არ არის საკმარისი ბევრი მოგელდომებინა გაგეტარებინა კურსი როგორ მოგეკვალებინა ჯერ კურსი უნდა გააკელო ჩემთან ჯერ არ ხარ ჯერ მოგების ეტაპზე რა ნიკი ბიჭო ხო არ წესდავ შენ და დამანებე თავის თორე მიგარდევ შენ ვაზობ ბევრ ვერს მაგრამ ვერასდროს მომიგებ მე ბევრ საღამოს აგიხსნი ჩემ ტექსტს და რასაც ვერ ვაიგებ ჩემ ყლეს ისე ვიბაზებ რომ ბევრს ხელს ბევრს ხელს ვადებ შენს მერე ზოგი რო ტლიკინით ვერ ძღება დაეკიდებიან ჩემ ფეხებს იო და რაც იბაზეს ეგ არ არის მართალი ჩვენ შორის შევეცი ვირთხარ იქა ისეთი გულჩული ბოშვია ვაჭო მაინც უკან მიდგას შენი ბაზარია მზეები ყლები ეს არ მაგარი იყო. ხეები ტყეები გები არ მინდა ფერება მე არ გეფერები ხელს გამომივდი ჩემ თვალე დაგებო ხელები ახლა უწოდება კონცერტი მე არ მაქვს ლაივი რატი მაქვს არ მოწონს დაიჯი ყველა პროფესორი როგორ ხარ გაიცი არ იცი არავის არა ხარ საიმში ჩვენ სადღაც მომიგონს კონცერტი თქვენი ფანების გადატანილ დარბაზში მაგრამ ვერ მომიგებთ ფეხს სადაც საჭიროა სხვა დონის თამაში გამიშვი თუ გინდა გავს ამში ჩემათი არის აი რაღაცეებს ბაზრობს, მაგრამ უკვე რა, ეს წინა წაგებული ბეთლიდან მე მგონი რომ თქვენი ფანებით გადატენილ დარბაზში მომიგეთო თუ რაღაცა რა. პირველივე სვარში ვით მოძრაობ ყველა თემაში ვის გავდამოძრაობ ყველა თემაში რამდენი შიში სახეზე შიში არ ჩერდება ჩაუდე პირში გეგონა შამათი მაგრამ ჯერ ქიში. ეგრე რა. მოკლედ პირველი რაუნდი ამ ხარვეზების გამო წავიდოდა მარცხნივ, იკა აიდისკენ. აბა მომზადებულები რო ყოფილიყვნენ, არ ვიცი რა იქნებოდა, მაგრამ არ არიან, ანუ პირველი რაუნდი მარცხნივ წავიდოდა. ისე არანაკლებ ენერგიული რაუნდი იყო რა, ანუ პანჩები თანაბარი იყო, ასე ვთქვათ რა, ანუ არ დახარჯუნა ამაზე ძალიან. ალბათ, აი ბევრჯერ ვამბობ ხოლმე რა, ჟიური რო არ არის ხოლმე მაგიტო. ნუ გადავიდეთ შემდეგ რაუნდებზე. მეორე რაუნდი ძალიან დამევასა იკა აიდისა რა და მოდი ვნახოთ რა ჩავშალთ. რაუნდი. აუ ბითი ძალიან მაგარი არის რა. ეი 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 ჯეი ჯეი. ისე როგორ დასაწყისი აქ ბიტს აი. საბავშვო გადაცემა რო არ დაიწყოს რა. ჯეი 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 აქ ცოტა შეისვენე რაღაც ძველი ხარ და ფენი ტრაკში ისევ შეიშველე და გაფასებენ რომ მოკვდები შენ წლების მერე ყველა კაკანს იწყებს როცა ყურსას მე შიშაკის მერე მარა და ვიკო კეჭი ვიყო პრაიმში მარა გამიშვი კანავში კანა კაიფში ყველა ლაინში არ ვარ რაიმში ყველა ტაიფში აიშვი ავიშვი შე მოდი გამიშვი. მე ვარ რეალურად უთესლესი ლირიკოსი მართლა სულით რეპერია ვიდით ფიზიკოსი თქვენ ხართ ჩემიანები და არ ვარ კრიტიკოსი ჯეი ძალიან ცხელა აშკარა და ცივი მოსვი. აუ რა კარგა ისა მიყვებიან ბიტს რა. მე უხდები პიპიპის როგორც შაკირა და ვაკა ვაკა ჯეი შენ არ შემოვარდე აღარ გინდა დაკა დაკა მადლო შენ ჩემ მაგიყურე თმები ცოტა გაგერწა მესამე რაუნდში არის გაიბაგა. ორივე მომიგო რა კაი დრო იყო კორიდორს მოგიწყოთ მოითხოვს ჯეი ხელი აღარ მოკიდო ტოლიტოლს დავკეთ და ახლა მოდი რას ხო ჯეი ბრო შენ ანაკონდას გაუბიხარ სახელია ჯეილო სალამი მეორადი ემსების აქ აქცია განვადება შეიძლება გამომდგარი კარგია ორი ვარიანტი ეს ხომ სულქანაა ძალიან მაგრამ თუ შეიძლება საჩუქრად გვაქვს ბარიატრია მეორე ვარიანტი ის არის კარგი ძალიან უბრალოდ ტკბილები აქვს წინა და ძალიან ყალბია. ვერ ვიპოვეთ ნაწილები გამაზრული ფაქტია. მაგრამ ისის ქილი ჭყუიანური ბარია. აი ძალიან მაგრა ბაზრობენ რა რაღაც პანჩებს და თან ბიტს ძალიან მხვდებიან რა, ამიტომ დამევასა ეს რაუნდი ამათი ძალიან. ეკო და მარლო, არ მინდა რომ ცოცხლად დავლახო სეზონი და მალე გავადრო ხო არ გიხმარ ახლა განახო. ჩოუარე ჩეკო დოუარე კი ან და წელსი გაიმართე ცოტა კარგად დადექი შეხარ ბაძი ყავა მარლო კიდე შენი ნალექი ვერ ასრულებ კარგად ტაქსი გელოდება დაიშვი ჩემი შესრულების პიკი არის კიქები რამე ნიტო ბაზარი ეგრევე იქიქები არ უნდა ბევრი მითები და ბავშვური პანიკები ამინდები არ ვიყრები მე პროსტა რიმს ვგიჟდები ვიბრიდები ჰიბრიდები შენ დაგჭირდება ტიტრები ტირანი ვარ კლიკინებენ სულ სულ წითლები კი მეორე აი ეს მაგარი ის არის რა ტექნიკური მომენტი ასე ვთქვათ. ბიტ სვიჩი რო არის, მაგრამ იგივე ფლოუს რო ინარჩუნებ რა. ძალიან მაგარი არის, ანუ flow იგივე არის, იგივენაირად წელავენ, მაგრამ beat switch-ი არის რა ბექზე და ძალიან ლამაზად გადადის რა. მე ვარ და მაინც არ დავიღლები მე გურული მაგენი ჩამიტარე ანალიზები აქეთ ვანი მქირა ხუნა იქით და ჰამკიცხა შალაბანი გადიმალე გაიცვალე გამიყუნა ბარაბანი ასე ნუ იზამ კიდე და დაგადგება მალე ჭალი სანამ დადებილდებოდი მე ვიყავი გავითამაშო აქ არის თამაშო აქ მე წახიან იმისთვის ან სუფრაზე რო ვითამადო გაიძმა კაცო მეტი რა გაგანახო მარლოს თმებში ხო არ გინდა ტილა ჩაგაგდო ფლოუ გაიცე გაიფე დაბრუნებული ვარ ნახევარიც კი ვარ გაიგე ვივაიბე ვიხადავე თქვენზე წავიშაირე რეალურად დავიღალე პროსტა გავიკაიფე და ჩემ გაზმა კაცური შუტკა როგორ გეწყინა პირდაპირ გითხარი და ვაფშე მე არ მომერიდა გამithვალისწინე თორე მაგერ არ მოგეწყვიტა ისე წინა ღამეს ჩემ ალიკო როგორ გეძინა. ძალიან კაი რაუნდი იყო იმ პოინტში, რომ მაგრად მიყვებოდნენ ბიტს, ანუ ძალიან უხდებოდნენ და თან ფანჩებს ბაზრობდნენ ამ ფლოუებში რა და მე ეს მისწორდება ყველაზე მეტად, რომ ბალანსი არის დაცული. და რავი, კაი რაუნდი ჰქონდათ რა, გადავიდეთ 13 რაუნდზე და შევადაროთ. ის როგორაა შეჩემა? ეს ბითი ისეთია მეგონა რომ რამე ჭირდა არ ვარ ტახა შეჩემა რა ჭირს რატომ ირბიხარ მესამდე შაუტაუთი ტახას. ხოძე იყო კომანდას ტვინი გვითყნა ტახა დაუდგა და ეგრევე ხმა ჩაიკვინდა. შემოვარდი ბიტზე, გეუნები ჩავატარე პიზდე. ზაკ, ვატრიალებ ფლოუს როგორც ტვისტი. თქვენ სამი იქიდა და გიჩავატარებ ტაკა-ტაკა. არ მინდა აგრესია, ტიპის სახეზე გამასული ადრესია. ჩემთან მოგება გინდა ბიჭო რა წესია. ჩემი გაზრდილი ბავშვები რო დამესია. და შენ როცა ბაზრობ ჭკვიანური თუ არ გაგივარდა. არაფერი ისთვის მაგ პირიდან ჩურის გარდა. ალბათ ძალიან ახლოს გქონდა პირთან შეგიყვარდა. არ დამაჯვა მე გაიფეო და მეტი რა ვქნა. შენი სიცილია ფეიქი რო იბოღმები სისულს ვიწყებ რადგან შენ ხარ სნეიკი. გარეთ ხარ სპექტაკლი შიგნიდან ბოღვის მაღარო. რო გაჯამენ ისინი ტირილი რო გადაფარო. ჩემი იმედით ხარ ბიჭო განაბულები და ახლოს მოვიდა მაშინაც მე მიყურებდი. არ მინდა აქ ჟიური ვინ დამიწეროს ქულები სანამ პირში არ ტენით იდგებით პირ დაღებულები. ასეთია ცხოვრება და ასეთია სტილი. ძალიან მაგრად მიყვება მარლო რა, მაგრამ რატომღაც მარლოს ტექსტია მარტო რა, ანუ JJ არ ბაზრობს. კი მომავალი გაქვს ჯერ არა ხარ გაზრდილი სანამ რამეს არ წაიკითხავ და არ ისწავლი ყლით და მოყლით გაქნება მოკერილი პირი მე არ გააჯვამ გეკაიფები მაგრამ მეგონა რო გადაშენე შენაირები დარწმუნებული ვარ ვერც ეს მაინც ვერ გაიგებდი ან თუ გაიგებდი საქმეში ვერ წაიგებდი. ჩემმა შუა ჩავა ნულიდან დაკარგული ვარ, გული ვარ, გაბაგული ვარ, ნული ვარ. თქვენ მიმატორი და რული ვარ, ბეჭ რეპის საგანძური, მაგრამ დამარხული ვარ. იკა გოლი გაიპიკა. შენ არ იცი ეს ბიჭო, შენ არ იცი კლიკ-კლაკ. ბიჭები ფერადები გადავლაბე ტიკ-ტაკ. მაჯაზე საათი არ მაქვს, მაგრამ ისმის ტიკ-ტაკ. გრამატიკა, მათემატიკა, ნიკა, იკა, რამდენი იკა, გრამატიკა, რა თემატიკა, აფრიკა, ევრიკა, ამერიკა, ბიგ ვან ჰა. ბიჭე შემოვდივარ ნეიმა, არ მაკლია არომატი, არ მაკლია ფლეივა. წინ ორი თავი არის თვალი როგორც რეიმა. სამიანზე კლეი დღესაც გავაყოლებ დეიოს. მაღვიც ყედა რიცხო პანიკოსა ჩეიდა. ეს აღარ უნდა ფილიჯინი, აბა too much steak. ბიჭე სწვენე, ასე მე ვარ დრეიმან, კანფეტები ვერ გაყი. ანუ სტანდარტული ტექსტი არის რა, ანუ კარგად მიყვებიან ბიტს, თუმცა იმათი რაუნდი უფრო მომეწონა რატომღაც ამათ დააკლეს რა და როგორც ვიცით, ყელიც ტკიოდა JJ-ს და მომზადების თემაც არის რა. მე ვარ ცივი სასანთო და არ მაკლი ნუ კვდები, როცა არ მელოდი მაშინ ბრუნდები. ჯერ სად ხარ მე ჯერ ახლა მე ვარ ცივი საზამთრო და არ მაგ კურკებიო მომეჩვენა. მე ვარ დრეიმან, კამფეტები ვერ გაყიდა ბებიასთან დეიდან. მე ვარ ცივი სასანჩო და არ მაკურტები, ნუ კვდები როცა არ მელოდი მაშინ ბრუნდები. ჯერ სად ხარ მე ჯერ ახლა ბრუნდები, მარტო მოვალ თქვენ კი და მიყენეთ თქვენი გუნდები. ნუ დუნდები ეგრე ვერ დაპურდები, იკაბნობს მასო კუას რო ხედავ რატო ჩუმდები. რა გავებეცლო ამა ჩემი ბულკები, პელე მომიყვანე ბიჭო და ჩამირთე ბუმბები. იმენა პელეს რომ მოუგეს მაგრა ფლექსავენ ბიჭე. მზად ვარ! ამათი რაუნდიც კარგი იყო, უბრალოდ იმათი უფრო შეკრული იყო რა, ანუ და ის რაუნდიც რო რამე წავიდოდა მარცხნივ, ჟიური უმდგარიყო. კარგი, განსაკუთრებული, ანუ განსაკუთრებული ფანჩი არ დამიჯერია, ან ფლოუ რა. მაგრამ კარგი რაუნდები ქონათ ორივეს რა. მესამე რაუნდი, არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ! Yeah. Let's go. ამ ბიტზე მართლა ვერ იბაზებ თავგების თესლა და ვუკიდებ სიგარეტს. ხალხია მოსული და ტეხავს ინკარებს, არ არის სიჩუმე, არ არის სიყალბე. იმენა ჯერ კი ხარ შლილი სიცხელია, აქ ვიცო დასწავლა ინგლისი, ყოველთვის მოვდივარ იცოდე მიმიჩვი, მაგრამ დავიქოქენო ფინიში. თან ვამბობ ხო არ გადავამატო, ან და ამ სიგიზე კიდე ხო არ გადავამეტო. თან ფლოუს დავუყდე შეხური რომ გაიგო და პატრონი გაიგო რა არის სალაპარაკო. შემოხვედი მონეტაზე მოდი გორება შენი სულ დახრწი და ვიწა იყო ბიჭო აი შოუ. ძალიან მაგრა მიყვება ბიტს რა იმე დაასვა ფლოუ. ალოთ კაი ასე რომ წააგე თამაკე მე მახე დამალე საკუთარი სახე ბრო. ვარდა ვარდა რადა ვარდა ჩემი აი კათა ბალკა შენ ხარ გადა კათა თავი თაგვმა სოფი მგელმა კათა ჩემი ფლოუ მე მგონი რომ კაგი ვარ და რაღა დარჩა გაიფარდა. ძალიან მაგარი ფლოუ იყო ესეც. რაღა დარჩა ჩემი გარდა შენი გარდა ჩარჩა მეტყება შენი დარჩა ლაინები ჩემს წინა გაიხადა. ძალიან შეცდით აქ რომ მოხვედი მე მგონი გზები თქვენ აგერიათ მარლოს თავთანაა აქ ისევ ბრძოლები ამ ბიტზე წერაც მაგრამ ძნელია არც ერთი არა ხარ ჩემი ტოლები და მომედი მჭირდება მომედი გონებით მოქმედებ და მოქმედებები მაგრამ სხვერპლი ეს ორია. არტურა მარმატურები ნუ არა ხულები ნუ ნუ მოწყალი რა სართულებით ისაძაფლაო ბიჭებს ნუ ვამყო ეს ხოდი ჩემია ეს ხოდი გაგაბრუე. ძალიან მაგარი იყო, პროსტა აიდი რო ჭედავს, აი ხმა ეკარგება ხოლმე რა. მაგაზე უნდა იმუშაოს, მაგრამ ვისამ მიგიზადო ვინ ხარ და წინ ხარ შინ სკილს ამარა ისე ვინცა გამოცალე თორე დაგაცალე ესე იგი ფლოუ გადაქარე როგორც ჩვენობა იტალია პიზა ისაც უყიდა ხოდი მაგო მიშა შიშავს კი კლავ ჯეი ზიკა კლიკ კლაკ შუ თაგერება ხდები ჯეი თუ გაიპიკა ამ ბიტზე ისება იკა მაღალი ლეველი ურყევით ეფექტი ვაკეთებ ვახურებ ბოლომდე ვეცემ. ესაც თავისი ბეთლიდან JJ-სთან რო ქონდა. ვერევი ვეწევი ვკაიფობ ჩარტები არაფერში არ მტირდება შენი გრეხები ცეკვა მომიწმინდა ესე ნუ მეთაერთები შენი ფიქრობ და ხვებით არ ვჭაობ ფეხები მე მეკაცობა და მეკაცობა თუ ელეურ მიდი ჩემ ძველი ონლაინ ბეტლები. არავის არ ვიყავი დამოკიდებული პროსტა ამის იზე იყავი შენ ჩამოკიდებული JJ როგორ იქცევა ბაბუს ბაბული დატკებილი თმები როცა თავს მოიხსენი გუნდი მთელი PVP დაიქაუნდი გადაგიშებული გადაგიდე ფლოუ გადაგაგარე ეჩოდი დადებილებული დაკდამეტა ნოკდაუნი გაიქეზებული ხო დავიხემი აპარიბეთი ლუთი. აბარა აბარა ბიჭო! ძალიან მაგარი ბითი იყო თავისი, ძალიან მაგარი რაუნდით რა. აი მშვენივრად შეასრულეს. ეხლა მოდი ამათი რაუნდიც მოვისმინოთ და ისე შევადაროთ რა. სად არის არსენალი ელის კესინი ეხენით გამეცალე ფანჩი გულში ყვება როგორც მაწერაცი ბოლო რაუნდს ვერ გიტაიმს დაუცადე მოდი ფენ გეიმში გამიკაცე ყველა შეუძლია სწრაფი საუბარი მთავარია მაგ საუბრის ნაუბარი რა ჩამოტეხილი მე ომარი მაჯასტები ფეხნე იმარი შეხება ეს კი შენი შეიფარა ხოლო ჩემი თავის Day1. აი შესვლისთანავე უკვე ეტყობა რომ იმათი ჯობდა რა, ანუ აი შემოსვლა ბიტზე ვინ როგორ შემოდის რა, რომელიღაცა ჟიურიმ თქვა წინაზე, აი ვინ როგორ დაიწყებს ჩემთვის მაგარი მნიშვნელობა აქვს მაგასო და აი რაღაც პონტში დიდი მნიშვნელობა აქვს რა და აი იმათმა ძალიან ენერგიულადვე დაიწყეს რა ბიტს მიყვნენ. ამათა ერთში ვწევ როგორც შეიფარა შენი პარა ჩემმა შეიფარა გინდა მეტი ალიმენტადელე ვერ გაწურავ ფულში მე ვარ პელიკანი შენ ხარ კაპიტანი ხო და stay calm გაჭრი თავის კაცი მე ვარ სამი ნაცი სამი ხანში ფასად როგორც ადიდასი ჩი შენი გალმის არის ვერ იქნები პარი გვარში რადგან მე ვარ თავში ჩი წაგიდებ ფეხს გულში შენი პარა როგორც წოვდა ყლეს გუშინ მე ვარ ჯი შენ კიდევ ფეიქ გუშინ ვარ იქნები შავი გახ ფეიქ რუჯი. აი ეს ბითი არის უფრო იკასი. იკას type beat-ი არის, ასაც ქვია რა და მარლოს ბითები არის უფრო აი chill ბითები, მაგალითად ტაჰასთან მეორე რაუნდი რო იყო, აი ერთი მახსოვს იკასთან ქონდა ერთ რაუნდიანი მოსე თოვლის პირველი რაუნდი, მანდაც ძალიან მაგარი რაღაცები, ძალიან მაგარი ფანჩები და რაღაცეები აკეთა ფლოუებითაც რა. ცოტა აგრესიულ ბითებზე ისე ვერ. გუნდების სრული სია, ყველა წაგება გაქვს შენ თუნისია და ამათ რა უნდა ბებესლაო, უნდა მემეტაო როგორც ელესაო, ბოლოზე ხარ და დავარდები შენ ხარ არაბეთი ჰაიტი. ავადე კლიპებზე დავდევ ბედს, არ ვარ ბრუკლინი გავხევ ნეთს, მოვედი გრიზლი შევჯამ გლებს, ჰილტონ გვესვრიან რაკეტებს, OKC ვერ ვაკეთებ ბაგს, let's go home გონი Cleveland გავს, New York-ს ვერ ჩემ Tatum ყავს, J2 KD უნგრევს სანს, გაბაგენანის გარდა ვარ და არა დაფარავ და ყეებითა პატარა მე მგონი მე ვერ მიტანს კაპასი ყველაფერს გადაიტანს თუ გამოიტან მე გამოვიტან სხვაზე ამას ელა გამოდი მალ კილიმანჯარო და ჯარები ცვალ და ყველა მაგ ამბავი გამოიდარე. ნაომარი სულ გამაქ ნაომარი სულთან მაგ გაუარე ზუსტად და გაუვალი სულტო სულთან ანკარა წერა ფანქარმა აქედან ბიჭი მოდის ჯაი ბიჭე ფრისტაილი არტურ ამდენი რატო გებას ეს ხო არ გინდა დავხურო იმდენი დავლიე ვირვირე აქეთ იქით ფრისტაილს აკეთებს რა. ვერ მაჩერებ და ასი კაცი შემოვდივარ ფრისტაილი და ბიჭო აქ ეკყლებ აზრები კაცი მოვიდა ჯეი ბაჩი ხმაში მერე ბაჩი ხმაში გაგიტან ბიჭო რა ადიდასი ფრისტაილი ესე გადით მალე. ო იკა მაგარი ჯიგარია რა. ამის ღირსები არიან ეს. მოკლედ ეს რაუნდიც თავისთავად წავიდოდა აქეთკენ რა. რადგან არ ეწერათ ტექსტი, ან არ ახსოვდათ, ან ბითი არ ესმოდათ, ან არ ბევრი გამომწვევი მიზეზი არის, მაგრამ რო ყოფილიყო ჟიური, უბრალოდ მოიგებდა მარცხენა მხარე. თუმცა ეს არის ის ვარიანტი, სადაც იცი რომ JJ-ს და მარლოს მეტი შეუძლია და მაქსიმუმი ვერ დადეს რა. და ეს არის ძალიან ცუდი ვარიანტი ხოლმე, ესე ემთხვევა ხოლმე სამწუხაროდ. წარმატებები უსურვოთ ოთხივე არტისტს. და მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, შევხვდებით შემდეგ რეაქციზე რა.